აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით ქალაქ ქუთაისის მერიის გადაწყვეტილებით კვირასა და ორშაბათს მუნიციპალური ავტობუსები მგზავრებს უფასოდ მოემსახურება. ქუთაისის სატრანსპორტო კომპანიის ხელმძღვანელის თქმით, საქალაქო ტრანსპორტი დილის 8 საათიდან საღამოს 22 საათამდე იმუშავებს. როგორც 24 აპრილს აღდგომის დღესასწაულზე, ასევე 25 აპრილს მიცვალებულთა მოხსენიების დღეს. ქალაქ ქუთაისის მერის გადაწყვეტილებით და მერიის გადაწყვეტილებით მუნიციპალური ტრანსპორტი კვირას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე და ორშაბათს მიცვალებულთა მოხსენიების დღეს იქნება აბსოლუტურად უფასოდ. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ავტობუსების სლაგეზები დაგეგმილია ისე, რომ ფაქტიურად მთელი ქალაქის მასშტაბით შეგვიძლია გადაადგილება უზრუნველყოთ მოქალაქეების. შესაბამისად, ნომრების და ხაზების მიხედვით ჩვენ სამოქალაქეებს შეუძლიათ სასაფაოზე გავიდნენ და მოიხმაროთ ჩვენი ავტობუსები, რომლებიც კომფორტულად მიიყვანენ მათ დანიშნულების ადგილებს.